განაგრძობთ რამოშებას უცხოეთის ახალი ამბებით საბერძნეთში შექმნილი პოლიტიკური კრიზისი ქვეყანას ევროზონიდან გარიცხვით ემუქრება. პარტიებს შორის მთავრობის ფორმირებაზე ერთკვირიანი მოლაპარაკებები უშედეგოდ დასრულდა. ქვეყნის პოლიტიკური ჩიხიდან გამოყვანის ბოლო შანსი ახლა პრეზიდენტის ხელშია, თუ პრეზიდენტის მცდელობაც წარუმატებელი აღმოჩნდა. ბერძნებს პარლამენტის არჩევა ხელახლა მოუწევთ. 6 მაისის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ საბერძნეთი პოლიტიკურ ჭიხში აღმოჩნდა. მთავრობის ფორმირება არჩევნებში გასულმა სამი პარტიიდან ვერც ერთმა ვერ შეძლო. ბოლო იმედი სოციალისტურ მოძრაობაზე იყო, თუმცა მოლაპარაკებების მესამე მცდელობაც წარუმატებელი აღმოჩნდა. სოციალისტების ლიდერმა მთავრობის ფორმირების მანდატი დღეს პრეზიდენტს უკან დაუბრუნა. აქ იმისთვის მოვედი, რომ თქვენს მიერ მონიჭებული მანდატის შემდეგ ანგარიში ჩაგაბარო. ყველა პროევროპული პარტია თანახმაა კოალიციური მთავრობის ფორმირებაზე. იმ პირობით, რომ ქვეყანა ევროზონაში დარჩება. თუმცა მოლაპარაკებების მთავარ დაბრკოლებას ოპოზიციური პარტია სირიზა წარმოადგენს. პარტიის ლიდერებისგან ჩემს შეთავაზებაზე დადებითი პასუხი ვერ მივიღე. იქიდან გამომდინარე, რაც მომიყევით, ოპტიმიზმის საფუძველი ჯერ კიდევ არის. ვინაიდან ვითარება საკმაოდ რთულია, იმედი მაქვს, რომ მთავრობის ფორმირებაში ჩემსვლის შევიდან. კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბების ბოლო შანსი ახლა საბერძნეთის პრეზიდენტს აქვს. კარლოს პაპულიასი ამ წუთებში პარტიების ლიდერებთან საგანგებო შეხვედრას მართავს. იმ შემთხვევაში, თუ მთავრობის ფორმირების უკანასკნელი მცდელობაც წარუმატებელი აღმოჩნდება, ქვეყანაში ახალი საპარლამენტო არჩევნები დაინიშნება, რაც შესაძლოა ქვეყნისთვის კატასტროფული აღმოჩნდეს. ათენის საფონდო ბირჟებზე აქციების ფასი 1992 წლის შემდეგ პირველად 4%-ით დაეცა. 10-ან 17 ივნისის ხელახალი არჩევნების შემდეგ მთავრობა გვეყოლება, მაგრამ შიშო ქვეყანა ამ დროისთვის განადგურებული იქნება. საფონდო და სავალუტო ბირჟებზე შექმნილი ვითარება საბერძნეთს ევროზონის დატოვების საფრთხეს უქმნის. მმართველ და ოპოზიციურ პარტიებს შორის განხეთქილების მთავარი საკითხი ის მკაცრი ეკონომიკური რეფორმა გახდა, რომელიც საბერძნეთმა ევროკავშირსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან კრედიტის მიღების სანაცვლოდ უნდა გაატაროს. არჩევნებში მეორე ადგილზე გასული რადიკალური მემარცხენე კოალიცია, რომელიც მთავრობის ფორმირების მთავარ დაბრკოლებას წარმოადგენს, ფინანსური დახმარების მიღების პირობების წინააღმდეგია.